ეს აუცილებლად უნდა ვახსენოთ გიორგი შენგელაია დღეს მისი გარდაცვალებიდან ერთი წელი გავიდა სრულიად გამორჩეული რეჟისორი განსაკუთრებული მოღვაწე ქართულ კინემატოგრაფში მისი ოჯახი ნიკოლო შენგელაია და ნატა ვაჩნაძე იყვნენ გამორჩეული კინო მოღვაწები უპირველესი კინო ვარსკვლავი ქალბატონი ნატა მიუხედავად ამ მდგომარეობისა მაინც ეკონომიურად და სიდუხჭირეში იზრდებოდნენ ეს ადამიანები სრულიად პატარა იყო როდესაც ნიკოლოზი გარდაიცვალა და მერე მალევე რამდენიმე წელი ქალბატონი ნატა ვაჩნაძეს გარდაიცვალა და უკვე ძმებს უწევდათ ერთმანეთზე ზრუნვა და იშვიათია როცა აი ერთ ოჯახში ამდენი ირჩევს თავის სამოღვაწეო სფეროდ კინოც და სულ ყველა რაღაც მნიშვნელოვან ადგილს ტოვებს და აი გიორგი შენგელაია მართლა გამოცანა ყველანაირი გემოვნების ქონე მაყურებლისთვის ქმნიდა ფილმებს აბსოლუტურად ხო ფიროსმანი რომელიც ვთვლი რომ შედევრია აბსოლუტური იგივე ახალგაზრდა კომპოზიტორის მოგზაურობა და უცბად სიყვარული ყველას უნდა ხო ხარებადაგოგია და მაციხვეტი ანუ დედით კახელი იყო მამით მეგრელი და კახელებზეც იღებდა ფილმებს და მეგრელებზეც რომ ამით ყველა მხარის სიყვარულს გამოხატავდა და განსაკუთრებული მოღვაწე რთული ხასიათის როგორც ნიჭიერი ადამიანებში შეშენისხობენ მაგრამ ის არ იყო რაღაცა დიპლომატიც და რაღაც იმით გამოჩნდა ის რასაც ფიქრობდა ამბობდა პირდაპირ და აკეთებდა იმას როგორც ფიქრობდა და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რამ გააკეთა ქართულ კინემატოგრაფში და სანამ ჩვენი ქვეყანა იქნება და კინო ეყარებათ მანამდე სულ ძვირფასი იქნება გიორგი შენგელაიას სახელი იმიტომ რომ ის იყო 60-იანელთა ერთ-ერთი მთავარი მეამბოხე და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროცესები შემომტანი ქართულ კინემატოგრაფში